ქვემო ქართლის რეგიონის მუნიციპალიტეტებში ინფრასტრუქტურული პროექტები ჯანდაცვის სამინისტროს რეკომენდაციების სრული დაცვით მიმდინარეობს. სრულდება რუსთავის ერთ-ერთი ძველი და ისტორიული უბნის კოსტავას გამზირის რეაბილიტაცია. მრავალფუნქციური და თანამედროვე სტანდარტების მასშტაბური ინფრასტრუქტურა ეწყობა გიორგი ლეონიძის სახელობის სკვერში. ასევე აქტიურად მიმდინარეობს ასფალტის საფარისა და ბორდიურების მოწყობა ქალაქის შიდა ქუჩებში. Ძალიან მასშტაბური პროექტები ჰქონდა 2020 წლის მანძილზე დაგეგმილი. დაახლოებით 56 მილიონი ლარის ინფრასტრუქტურული პროექტები ამ ეტაპზე. რუსთავში დავათვალიერეთ ყველაზე მნიშვნელოვანი პროექტები. შემიძლია ვთქვა, რომ მთლიანად რუსთავში შეუფერხებლად მიმდინარეობს ყველა სამუშაო და ვადებში, დადგენილ ვადებში იქნება მიღებული შედეგი და პროდუქტი ძალიან მაღალი ხარისხით. ინფრასტრუქტურულ პროექტებზე, რომელსაც ინფრასტრუქტურის სამინისტროდან ვიღებთ დაფინანსებას ქალაქი, დაახლოებით 10 პროექტამდეა საუბარი და მისი ჯამური ღირებულებაც 10 მილიონს შეადგენს. მიმდინარეობა შეფერხებები ამ კუთხით არ ყოფილა, თუ არ ჩავთვლით უამიდობებს, რა პერიოდშიც კომპანიას აქვს უფლებამოსილება, რომ რაღაც გარკვეული ვადით გადაავადოს სამუშაოები. ამ უბანში და საერთოდ რუსთავის ბევრ უბნებში ალბათ გავლაც არ შეიძლებოდა ეზოში და ეხლა გალამაზდა, გამშვენიერდა, ხალხს იამოვნებს, ძალიან დიდი საქმე კეთდება. შიდა ეზო კეთდება, შეგვიძლია რომ სახლების გარე ფასადს გააკეთებ მოკლე ხანში და სულ გალამაზდება ძველი უბნები და იბრუნებენ თავის სილამაზეს. მე მგონი ყველა ძველი უბანი იმსახურებს აი ამ სიახლეს.